ნუ ჩიბაქრებ მანამდეც ხონდა ხელი მოწერილი უბრალოდ გაასაჯარო ეს ამბავი. ფრაზი ახლა ლაპარაკი რა თქმა უნდა მალხველაშვილის ინაუგურაცია ეს არის ერთგვარი დასრულება იმისა, რასაც ქვია ბიძინა ივანიშვილის მხრიდან სახელმწიფო ინსტიტუტების სრული მიტაცება და პრივატიზაცია. ახლა ნუ იქ ყველაშვილი რო ეს საერთოდ ბიძინა ივანიშვილთან ვინც დღეს მას ემსახურება, მას ძალიან მარტივად ვთქვათ, უარი აქვს ნათქვამი საკუთარ პერსონაჟზე, პიროვნულობაზე და თლიანად არის ბიძინას ნების აღსრულებელი. მეტი არაფერი ფუნქცია არ აქვს ახლა. მე იგივე ყაველაშვილისთვის თვითონ დახვდებიან ბუნებრივი ამას ნებაყოფლობით პრეზიდენტობა არის ბიძინა ივანიშვილის მსახურება და არა ქვეყნის მსახურება და მით უმეტეს რაღაც სასაცილოც კი არ ლაპარაკი სერიოზულად ვფიქრობ რომ ის წარმოადგენს რაიმე სახელმწიფოს ის წარმოადგენს ბიძინა ივანიშვილის აი პრეზიდენტის სკამზე ეს მომენტია და ნუ პრინციპში ეს ლოგიკურად მიდიოდა იმიტომ რომ სალომე ზურაბიშვილი იყო ის და პრეზიდენტის ინსტიტუტი იყო ის რასაც ვერ აკონტროლებდა ბიძინა ივანიშვილი და თუმცა ლეგიტიმაცია ამ პრეზიდენტს როგორც ქვეყნის შიგნით ისე ქვეყნის გარეთ პრაქტიკულად არ აქვს ისე როგორც არ აქვს ამ ხელისუფლებას და სალომე ზურაბიშვილი კვლავ რჩება არა მარტო ყველაზე პოპულარულ პოლიტიკოსად ქვეყნის შიგნით ასე წავიდა სიტუაცია და ასე მოიტანა ამ ვითარება არამედ ის წარმოადგენს საქართველოს ასევე ჯერჯერობით ქვეყნის გარეთაც. ამიტომ აქ სახალხო ლეგიტიმაციას და საერთაშორისო სწორედ სალომეს ზურაბიშვილის აქვს და არა ყაველაშვილის ან ყობახიძეს ან ნებისმიერ ბიძინას ასე ვთქვათ მას რა ქვია ავატარს. კი ბატონო, როგორ ფიქრობთ ბატონ დავით, აი ამ ყველაფრის შემდეგ, როდესაც აი რამე თუ ქონდა გასაფორმებელი ოცნებას 26 ოქტომბრის შემდეგ ყველაფერი გაიფორმა, რა შეიძლება იყოს ის, რაც აიძულებს უკვე უშუალოდ უკან დახევას, კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას, მათ შორის დიალოგზე წამოსვლას თავად ბიძინა ივანიშვილს, იმას არ გულისხმობ ყობახიძე, რომ მათში არ ველაძეს ეპატიჟება დებატებში, ხო? აი ახალ არჩევნებზე მინიმუმ დალაპარაკებას. აი რა არის ეს? სად გადის ეს პროცესი? სადმა გადაწყდეს? მგონია ამ თვალსაზრისით არაფერი ხუშინ არ შეცვლილა. ერთადერთი რამ რაც ბიძინა ივანიშვილს დაახევინებს უკან ეს არის სინქრონული ზეწოლა მასზე. ერთის მხრივ ქართველი საზოგადოებიდან, ქართველი ხალხისგან, რაც აი უნდა გამოიხატოს სწორედ მასობრივ პროტესტში, რაც მიდის უკვე ერთი თვეა და დარწმუნებული ვარ კიდევ გაგრძელდება და მასშტაბური უნდა იყოს ეს პროცესი ძალიან მნიშვნელოვანია ეს ამბავი და მეორე მხრივ საერთაშორისო ზეწოლიდან იგივე სანქციები რაც მას დაედო ეს პრინციპში არის მხოლოდ პრელუდია მას თუ ის რა თქმა უნდა არ წავა კომპრომისზე მას ემუქრება გაცილებით მძიმე სანქციები და ეს სანქციები არ არის უბრალოდ ფინანსური ან რაღაც სხვა ტიპის დისკომფორტი ეს ნიშნავს, რომ ის ხდება ერთგვარი პოლიტიკური კეთროვანიც კი, ცოტა ისე ცივილიზებული სამყაროსთვის, იმიტომ რომ ქვეყნის სანქცირებულ ლიდერთან სერიოზულ ურთიერთობას არავინ არ დაიჭერს. ის იქნება რაღაცა მაჭანჭალა იმ წრეშიც კი, საიდანაც მიისწრაფვის იგივე პუტინთან, ალიევთან იქნება თუ ერდოგანი იქნება თუ ვიცი ირანის ხელისუფლება, ხო თქვენ შევხედოთ კი ესენი ამ ხალხშიც კი ის იქნება აუტსაიდერი და არავითარ შემთხვევაში რაიმე მნიშვნელობას ანგარიშმას არავინ არ გაუწევს. იგივე პუტინისთვისაც თუ ის ბოლომდე ესე იგი დააპირებს რუსეთში შესვლას ამ სიტუაციაში არანაირი ინტერესი არ არის მხარი დაუჭიროს ბოლომდე ანუ იყოლიოს ისეთი სატელიტი რომელიც ვერც ქვეყნის შიგნით ვერ აკონტროლებს სიტუაციას ბოლომდე და არც ქვეყნის გარეთ მას არავინ არ აღიარებს. ისთვისაც პრინციპში უფრო იქნება ვიღაცა FSB-ს თანამშრომელი დანიშნოს მის მაგივრად. თუ ის ბოლომდე შევა რუსეთში ასე ვთქვა და ყველაფერზე ხელს მოაწერს. ასე რომ მე მგონია რომ თუ ეს ორი მხრივი ზეწოლა იქნა, ან ბიძინა ივანიშვილი ცოტა მაინც გააცნობიერებს რაღაც მისი მდგომარეობის უკიდურეს სიმძიმეს, იმიტომ რომ ის პოლიტიკოსად უკვე ვეღარ შედგება. ის უკვე არის დამარცხებული. ეს დამთავრებული ამბავია მისი როგორც პოლიტიკოსობის და ქვეყნის ლიდერობა. ეს არის გამორიცხulis დარჩეს ქვეყნის ლიდერად ნებისმიერ შემთხვევაში. იმ შემთხვევაშიც კი საქართველოს რუსეთს მიუერთოს ის უბრალოდ ისტორიაში შევა როგორც სერგო ორჯონიკიძის მემკვიდრე და პუტინიც მას მოიცილებს და ვიღაცას დაგვისვამს სხვას. მას არანაირი პერსპექტივა არ აქვს პირადად.
და ან მეორე ვარიანტია და თავის გადარჩენა მას შეუძლია იმ შემთხვევაში, თუ არჩევანს ჩაატარებს. აი ამ რეალობა უნდა გააცნობიეროს. ამ რეალობას ის დარწმუნებული ვარ, ბოლომდე მოებღაუჭება ჯერჯერობით იმ ხავს, რასაც ქვია ტრამპის ინაუგურაცია, მათ ჯერ კიდევ აქვთ იმედი, რომ ერთის მხრივ ახალი წელიწლის და აი ამ დღეების ამბავში ეს აქტივობა ხალხის მოიკლებს და რაღაცნაირად უფრო წარმოაჩენს თავს უფრო სტაბილურად დასავლეთის წინაშე. მეორე მხრივ მაინც იმედი აქვს, რომ ჯო უილსონს რაღაცა კეზე რა ყიდულობს თურმე $1000, ნუ რაღაც სასწაულის სისულელეები, რასაც ამტკიცებენ და რაღაც სიგიჟეებს და ვიღაცები რაღაცას არა აქვს მნიშვნელობა, აი ტრამპი მოვა და იქნებ კიდევ ხლა ამის იმედი უკვე აღარ აქვს, ამდენს კი ხვდებიან, რომ აღარ იქნება ისე, მაგრამ ნუ იქნებ რაღაცა მაინც მოხდეს. ანუ პირველი ცოტა ჩემი აზრით თუ რაიმე შეიძლება აზზე მოსulis ნიშნები მას დაეთყოს, ეს მხოლოდ 20 იანვრის შემდეგ დაეთყობა. მანამდე ის უბრალოდ ჯიუტად მიაწვება ამ პირველ ვერსიას. რა არის ეს ვერსია, რასაც აკეთებს ახლა ბიზინა ივანიშვილი, ის არ იმჩნევს რეალობას. ანუ არ იმჩნევს არც პროტესტს ქვეყნის შიგნით და არც იზოლაციას ქვეყნის გარეთ, რაც შემდგარი ფაქტია უკვე ერთიც და მეორეც. ის უბრალოდ იგნორირებას ახდენს ამ ფაქტების და ვითომ ყველაფერი კარგად არის, აი ეგრე ასე ცდილობს ასე დაიჭიროს თავი. თუმცა რეალობა გაცილებით უფრო მძიმე და სასტიკია მისთვის, ვიდრე ის ცდილობს წარმოაჩინოს. კი ბატონო, ანუ 20 იანვრის შემდეგ შეიძლება თავად რაღაცა ოცნებაში შეიცვალოს რაღაც. არ ვიცი, მე ვერ ვიტყვი გარანტირებულად, მაგრამ მანამდე რო არ შეიძლება ნამდვილად ვიცი, თითქმის თუ რაღაც არ მოხდა კიდე რაღაც განსაკუთრებული, 20 იანვრის მერე ფიქრობის მაინც დაფიქრდება, საით წავიდეს, უფრო წავიდეს ამ ავტორიტარიზმის კონსოლიდაციაზე, რაც ნუ ჩვენ რეალობაში გარდუალად მივა ბოლოს და ბოლოს იქამდე რომ მთლიანად რუსეთს უნდა ჩამოეკიდოს, უბრალოდ სხვა ვარიანტი არ დარჩება და მთლიანად რუსეთის დახმარებაზე უნდა იყოს ეკონომიკურადაც და პოლიტიკურადაც და ყველანაირად პრაქტიკულად ეს არის ერთადერთი გზა იმისა, რომ ის დარჩეს აქ ავტორიტარ ლიდერად, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ დარჩება. ელემენტარულად მძიმე ეკონომიკური კრიზისი იქნება, თუ არ ჩამოეკიდა ვიღაცას. იმიტომ საქართველოს ეკონომიკა ასეთი ხა, არა მარტო საქართველოსი, მსოფლიოს არც ერთი ეკონომიკა არ არის თვითკმარი. უბრალოდ ახლა ზოგს აქვს მეტი წიაღისეული, იგივე თქვა აზერბაიჯანს აქვს ნავთობი, რუსეთს აქვს უზარმაზარი რესურსები და თან უზარმაზარი რაღაც ჩინეთი ყავს, კორეა, ირანი და სხვა ქვეყნები, ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ და არა გვაქვს და რესურსო, ჩვენი მთავარი რესურსი ყოველთვის იყო მეტი დემოკრატია, ვიდრე ამ რეგიონში სხვას აქვს. ამ რესურსები ბიზინა ივანიშვილმა თქვა უარი, პრინციპში სანამ ის არის უკვე ეს უარი, მე მგონი არ მგონია შემოტრიალდეს და თუ ერთადერთი ვარიანტი მას რჩება რომ გადაიჩინოს თავი და სადღაც საფრანგეთის რივიერაზე გაატაროს დარჩენილი ცხოვრება, ჩამოცილდეს პოლიტიკას, მანამდე აქ დანიშნოს არჩევნები, ჩატარდეს ეს არჩევნები და ნუ თვითონ გაერიდოს ამ პოლიტიკას ახლა, ნუ რა თქმა უნდა, თუ ახლა ხალხმა მართლა და წესიერ და პატიოსან არჩევნებში ისევე ოცნება ერჩია, ნუ ეს სხვა საქმეა, მაგრამ ძალიან ეჭვმეპარება, რომ ეს მოხდეს თუ დაინიშნება რიგგარეშე არჩევნები, რომ კვლავ ოცნების სასარგებლოდ გადაწყდეს ეს ამ კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით იმისთვის, რომ დაგვრჩმეთ დრო და მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა.